საპარლამენტო არჩევნების ლეიბორისტული სტარტი, გავრცელებული ხმები შრომის პარტიის ლიკვიდაციის შესახებ, გადაჭარბებულია და სიმართლეს არ შეესაბამება. როგორც ჩანს, ეს ხმები პიარის ნაწილი იყო. დაშლის ნაცვლად ნათელაშვილმა დღეს წინასაარჩევნო კამპანია გახსნილად გამოცხადა. შალვა ნათელაშვილი ქართული პოლიტიკიდან წასვლას მანამდე არაპირებს, ვიდრე ორ საპრეზიდენტო ვადას არ ამოწურავს. ვერ მოგვართვით მეგობრებო. სანამ მე არ მოიცვლი ორ საპრეზიდენტო ვადას არ საწასვლას არ ვაპირებ. ასე უპასუხა შალვა ნათელაშვილმა გავრცელებულ ხმებს ლეიბორისტული პარტიის შესაძლო ლიკვიდაციის შესახებ. პირველმა ლეიბორისტმა საქართველოს და მსოფლიოს დარწმუნება იმაშიც სცადა, რომ ოქტომბერში არჩევანი მხოლოდ ორ პოლიტიკურ ძალას შორის გაკეთდება. დღეიდან ცხადდება წინასაარჩევნო სტარტი. მთელ საქართველოს და მთელ მსოფლიოს ვარწმუნებთ, რომ ასარჩევი ბევრი არაფერია, ორი ძალა. ან ჩვენ, ან ისინი. ისინი პირველი ლეიბორისტის განცხადებით მიხელ სააკაშვილისა და ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკური გუნდია. ნათელაშვილმა ამომრჩეველს ლათინური ამერიკის მაგალითის გამეორებისკენ მოუწოდა. სანამ ჩვენ არ დავანგრევთ ბარაბა სააკაშვილის და ბარაბა ივანიშვილის სასახლეებს, ჩვენ არაფერი არ გაჩვენება და ისინი უნდა დავანგრიოთ. დიდრები, ყაჩაღები და მძარცველები, ისევე როგორც იმპერიები, ჩვენზე პატარა ერებმა დაამარცხეს. და მის ჭეშმარიტი მაგალითია ლათინური ამერიკა, მექსიკიდან კოსტა-რიკამდე. ლეიბორისტების საქართველოს 20-წლიანი დამოუკიდებლობის ერთადერთ წარმატებად ლეიბორისტული პარტიის ჩამოყალიბებას მიიჩნევენ და შორს მიმავალ გეგმებზე საუბრობენ. ჩვენი ძირითადი მიმართულება არის უარი ნატოს და მიგვაჩნია, რომ ყველა უბედურება, რომელიც საქართველოს დაატყდა თავს, არის იმის ბრალი, რომ საქართველოს ხელმძღვანელობა აცხადებდა ნატოსკენ სწრაფვას. ამავე დროს მინდა განვაცხადო, რომ ნატო გახლავთ სატყუ არა, ისე როგორც კომუნისტებს ჰქონდათ კომუნიზმის აშენება. ლეიბორისტული პარტიის ლიკვიდაციასთან დაკავშირებული ხმების ერთ-ერთი მიზეზი პარტიის ოფისის კართან გამქრალი დროშები გახდა, თუმცა შრომის პარტიაში ესეც მარტივად ახსნეს. დროშები გავრეცხეთ.